მოდი ბავშვების, აი 3 წლის ბავშვის, 4 წლის ბავშვის თვალით გავყვეთ ერთი წუთი ამას და მე ვფიქრობ, რომ ბავშვისთვის მთავარი, ასე ვთქვათ, მოძრავი პერსონაჟები, ვისაც თვალს ადევნებს და ვისაც გულშემატკივრობს, ასე ვთქვათ, ხო და რის გამოც არის ჩართული ბავშვი ამ ზღაპრის მოსმენაში, ეს ცხრებია, ხო? ეს ცხრები, რომლებსაც რაღაც განსაცდელი შეექმნებათ, რაღაც ხიფათი და შემდეგ ბავშვებიც გულშემატკივრობენ, როგორ მოვა პატრონი, კომბლე და აბა მოახერხებს თუ არა მათ გადარჩენას. ეს ბავშვური წაკითხვა, რომელიც სრულიად ბუნებრივია და ზედაპირზე დევს. სულ მიკვირდა ხოლმე კაცო ხორცით უკბილებზე ქონდა როგორ გამოიყვანა. კი ბატონო. ბავშვობაში მახსოვს ესეც არის. ხო, მაგრამ ამას ერთთან უნდა იყოს, რომ რაღაცა ის გაჩნდეს. ხო და იმდენად ჩვენ ვართ ცხრების მხარეზე, რომ ამას ჩვენ ბავშვები და გვიხარია, რომ ესე იგი ამოუყვანა. ასეთი გაგების დონეზე სამწუხაროდ ჩვენ უკვე მოზრდილობაშიც, დიდობაშიც ვრჩებით ხოლმე და ეს ზღაპარი ერთგვარ მავნებლურ ზეგავლენას ახდენს ჩვენ საზოგადოებაში საბოლოო ჯამში, რომ ესე იგი წარმოგვიდგენია, რომ რაღაც განსაცდელის შემთხვევაში მოვა ვიღაც კომბლე, რომელიც ჩვენ დაგვეხმარება და რაღაც ესე იგი ჩვენთვის სასურველ შედეგს დააყენებს და როგორც წესი ეს კომბლე ვინ არის ხოლმე მერე და ვისე გვაქვს ეს როლი მინიჭებული ჩვენ საზოგადოებაში სამწუხაროდ ძალიან მე მგონია უბრალოდ თავი ცხრად არ უნდა ჩათვალო არც ერთ ვარიანტში. ხო, არის ცხრად ჩათვლა კიდე სხვა რამეა. მე მინდა რომ ცხრადაც ჩავთვალოთ თავი და მე ცოტა გვიან გეტყვით მაგას. ხო და რომ დავამთავრო რომ სამწუხაროდ მე მგონია არაფერს საკამათოს არ ვამბობ ჩვენ საზოგადოებაში როდესაც გავიხედავთ ადამიანებს შეექმნებათ რაღაც ხიფათი, იქნება ეს მგლისგან თუ წვიმისგან თუ ნებისმიერი ხიფათი, იხედებიან კომბლესკენ, ანუ თავრობისკენ თუ ვიღაც წარმომადგენლებისკენ, რომელიც უნდა მოვიდეს კომბლით და ჩვენ ეს პრობლემა მოგვიგვაროს. მოკლედ, ჩვენ თუ დავრჩებით და გარკვეულწილად დარჩენილები ვართ იმ ბავშვურ აღქმებში, აი ასეთი თუ შეიძლება მავნე ზეგავლენის მოხდენას ახერხებს მოკლედ ეს ბრწყინვალე ზღაპარი ჩვენს. უარყოფითი გაგება შეიძლება კომბლესი როგორც ხელისუფლის. ხო რა, ანუ მე გულისხმობ ამ ზღაპრის იმ ქვეტექსტზე თუ იმ არაცნობიერ დანალექსზე, რომელსაც ის ტოვებს ადამიანებში.